ხალხში უნდა უსმენდეს ხალხს, მე ესე ვფიქრობ, და უნდა ითვალისწინებდეს მათ აზრს და ეხმარებოდეს ყველა იმ ადამიანს, ვინც საჭიროებს მის დახმარებას. ჩემნაირ გაჭირვებულს რო დაეხმარება, ისეც უგულავასნაირს კი არა, 2000 ლარის საქონელი წამართვეს. ფიქრობდეს მოქალაქეებზე, გზებზე, ფეხით მოსიარულეებზე და ხალხისთვის უნდა იყოს კარგი პირველ რიგში და ქართველი უნდა იყოს ნამდვილი კიდე, არა ისეთი. ნამდვილ ქართველში რას გულისხმობ? ნამდვილ ქართველში რომ ტრადიციული საქმე უნდა გააკეთო და ის ჰომოსექსუალისტებისა და გეების პარადი რო ეგენი არ უნდა იყოს საქართველოში. ხა სულ ერთია, მთავარია რომ თვიანი იყოს და იზრუნოს ქალაქისთვის. როგორი მერი უნდა მყავდეს, იცი, როგორიცაა გიგი უგულავა. ჭკვიანი, გამოცდილი და კარგი პოლიტიკოსი. კარგ პიროვნებას და არა აქვს მნიშვნელობა ახლა თბილისელია თუ რა არის. თბილისის მერი უნდა იყოს, საქმის კაცი ასე რომ ვთქვათ, მეურნე ადამიანი უნდა იყოს. პირველ რიგში უნდა ზრუნავდეს თავისი ქალაქის მოსახლეობაზე, ხალხის სრული შესაბამისად უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას. კაცი უნდა იყოს მეურნე, უნდა იყოს ესე იგი თანამედროვე პიროვნებით განვითარებული ყველა დარგში და იცოდეს ქალაქის ავიდა უყვარდეს თავისი ხალხი, რაც მთავარია.